ერთმა გაგახაროთ, გაგაძლიეროთ, დაგლოცოთ. მრავალნაირად მოდის სულიწმინდის მადლი ადამიანთა. ეს შეიძლება იყოს დიდი ნუგეშის და დიდი სიხარულის სახით. მაგრამ როდესაც უფალს უნდა რომ შეგვაჩეროს ჩვენს მრუდე არასწორ გზებზე, შეიძლება მოიხილოს უფალმან ჩვენზე სხვადასხვა განსაცდელი სახით და ჩვენ სამწუხაროდ იმის მაგივრად რომ მიხვდეთ რომ ეს ღვთისგან არის ჩვენი მშვიდობისთვის და გადარჩენისთვის ჩვენ ვდრწინავთ და უარყოფთ ღმერთს შეუდგეთ ჩვენ ქრისტეს და ვიაროთ იმ ვიწრო გზით რომელიც მიმყვანებელია სასუფეველში რომ დავემკვიდროთ იქ სადაც ბწყინავს დიდება და ნათელი ყოვლადწმინდისა სამებისა